მემინდა მისარგებლო დღევანდელი დღით და ჯილდო გადავცეთ სამწუხაროდ გარდაცვალების შემდეგ ერთ ადამიანს, რომელიც ალბათ წარმოადგენს ერთგვარ სიმბოლოს თქვენი, რადგანაც გიორგი ტუხაშვილზე არის საუბარი, რომელსაც გადავცემთ ღირსების მედალს, რომელიც აერთიანებდა მასში ყველა იმ მიმართულებებს, რომელიც არსებობს სტარტაპებში და რომელიც ამდენად საჭირო არის და რომელიც მოგვიყვანა დღემდე. 10 წლის წინ პრაქტიკულად ეს დარგი არ არსებობდა, არ იყო ესეთი განვითარებული და ეს ადამიანი იყო ამ სწორედ განვითარების საწყისებზე და მას ალბათ უნდა უმადლოდეთ იმას, რომ ახალგაზრდებიც გაზარდა, მენტორობაც გაუწია ზოგ მეწარმეებს, ინვესტიციების მოზიდვაში დაიწყო თვითონაც მოღვაწეობა, გამართა ის ძალიან დიდი შეკრებები, რაც სტარტაპების დამახასიათებელი არის და თბილისში ჩაატარა ესეთი დიდი შეკრება 2019 წელს, თუ არ ვცდები, და ამ ყველაფრისთვის მე მგონი, რომ სწორედ მოტივაცია იმაშიც არის, რომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ ადამიანების ღვაწლი იმ საქმეში, რომელიც ესოდენ გვჭირდება, რომელსაც ექნება სამომავლოდ განვითარება, იმიტომ რომ სწორედ ისეთი ადამიანები არსებობენ, რომელსაც ჯეროდათ, ჯერათ და იქნებიან ბოლომდე ჩართული ამ საქმეში და ეს არის ის საქმე, რომელიც ამ ქვეყანას ძალიან, ძალიან ჭირდება.